Pirdapir etershi saparlamento umravlesobis ert-erti lideri adamianes uplebadadatsis komitetis tavjdomari deputati Mikhail Sargvelaze shemogvirta. Gamarjoba batono Mikhail, madloba gadatsemashe monatsileobistvis. Მოგესალმებით ვასილ, თქვენ მადლობა შესაძლებლობისთვის. ბატონო მიხელ, ინტერვიუ მინდა 12 რეკომენდაციაზე საუბრით დავიწყოთ. 5 დღეში სექტემბერი დასრულდება, დგება ოქტომბერი, როდესაც ევროკომისიის საბოლოო შეფასებას ველოდებით და უკვე შემდეგ წლის ბოლოსთვის 27 სახელმწიფოს გადაწყვეტილებას მოგვანიჭებენ თუ არა კანდიდატის სტატუს. ვენეციის კომისიაში გაიგზავნა ნიმცვლელების შესახებ ინფორმაცია, რომლის გატარებასაც ვგეგმავთ. მაინტერესებს თქვენი შეფასება, რა ეტაპზე ვართ ახლა და რა შეცვლის ვენეციის Comisiis recomandatia tu șefaseba romasat cu elodebit. Ki didi madloba sorat dasmuli kitkhoa imitom rom sazogadoebats albat daibna itsit amastan dakavshirebit bevri arasori interpretatsia ikna shetavazebuli upiratesat oponentebis mkhridan da albat kargia rom aks shesadzlebloba rom aksna ekh upralt razia laparaki zogadat ra aritsit ar arsebobs arts ert sakhamtsipo sadats arsebobs magalitat universaluri sakanomdeblo charcho am praktika da ase shemdeg romeli chegizlia pirdapir aiqo da Cadmua calciro romelime sahamtsipoș, coada sa acusta o specifică, da, ma hasiate veli barcoului sistema, romelice ergeba, jim de constituție, asta, ce am de gata, sa acum o trtuli procesia, am coada prișe pe seba. Rodesați mi-am din areops discuția, i se trtul tema asta, dacă și levit rogoricare, sa sa martohele suplebis moțcoba, acum da guaxul de stâmz, gausi sa chit hebi. Pe ori este să citeam, ma chiar și stormete recomandării spargleșii, îi colectui să arse bobsrat cum au de să citeam bida. Teme biro multen dacă aușire bita cei de la arse bobdes gans xoi boli şehedule bida să citeșcii de balat cum au de xoval mchriv ga analize bă. Cioi niam ot să naris rat cum au de rușe opnat iseti să canom de blu charce charcio. Romlis meșo bita cei de la bizda guarat maximalurat. Იქნება გამორიცხული ყოველგვარი არგუმენტირებული კრიტიკული მოსაზრების არსებობა. Შესაბამისად, ჩვენთვის კარგი შესაძლებლობაა, რომ გავზომოთ ჩვენს მიერ შეთავაზებული პროექტი რამდენად არის უნაკლო, რამდენად არსებობს ასე ვთქვათ ის პოტენციალი, რომელიც რეალურად არის ჩადებული ამ კანონპროექტში და ხომ არ არის რაიმე ისეთი გარემოება, რომელიც შეიძლება მიჩნეული იქნას როგორც ნაკლოვანება ამ კანონპროექტისთვის. Ანუ ეს ვენეციის კომისიის რეკომენდაცია დასკვნა, რომელიც მომზადდება ამ კანონპროექტებთან დაკავშირებით, იქნება ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ საბოლოო ჯამში ყოველ მხრივ შეფასდეს ეს ინიციატივა და ამის მიხედვით დაიგეგმოს გადაწყვეტილებათა მიღების პროცესი. Აი ეს არის ალბათ ამის იქით რაღაცა ბატონო მიხელ, ერთი თვე რჩება და ჩანაფიქრების შეფასება შეფასებამდე რამდენად საკმარისი დრო არის ეს ერთის მხრივ რომ ვენეციის კომისიამ დაასრულოს მუშაობა ამ გაგზავნილ დოკუმენტებზე და მეორე მხრივ რამდენად რჩება დრო რომ ეს ყველაფერი უკვე რეალობად ვაქციოთ კატარდეს უკვე კონკრეტული ცვლილებები. Აი პირადად მე ხო ჩვენ უნდა დავაკვირდეთ რომ უბრალოდ ჩარშან ივნისში მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ დრო რეალურად არ დაკარგულა. Რეალურად უზარმაზარი შრომა ჩაიდო იმაში რომ მომზადებულიყო სწორი გადაწყვეტილებები, რომ შეფასებულიყო დისკუსიას დაეთმო განსაკუთრებული ყურადღება და შესაბამისად გახსოვთ თქვენ რომ მაგალითად იურიდიულმა კომიტეტმა ანრი ოხანაშვილის ხელმძღვანელობით შესანიშნავი კვლევა მოამზადა, პრაქტიკულად აბსოლუტურად სიღრმისეული კვლევა გააკეთა იმისა რა იყო მაგალითად 4 ტალღის ფარგლებში სასამართლო რეფორმის გაკეთებული და სხვა. Მოკლედ დროის დაკარგვის გარეშე უცხოეთად ხელისუფლება მუშაობდა ამ თემებზე და საბედნიეროდ გვაქვს კონკრეტული ნაბიჯები ამ მიმართულებით გადადგმული. თუკი რომელიმე კონკრეტული კანონპროექტის საბოლოოდ მიღება შეიძლება ვერ მოხერხდეს ამ ხნის განმავლობაში, ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა დაეწუნება საქართველოს ამ თვალსაზრისით. Ჯერ ერთი უნდა გვახსოვდეს, რომ სხვათა შორის თავდაპირველად აი 12 წინაპირობა რო დასახელდა, იქაც კი თუკი ჩვენ ნახავთ იმის პირდაპირ არის ნათქვამი, რომ საქართველოს საკანონმდებლო ჩარჩო მართლაც ძალიან პოზიტიურად არის შეფასებული ამ თვალსაზრისით. Ანუ საქართველოს აქვს კარგი საკანონმდებლო ჩარჩო იმისთვის, რომ სასამართლო ხელისუფლება იყოს დამოუკიდებელი, ინდივიდუალური მოსამართლე იყოს დამოუკიდებელი და საამისოთ არსებობდეს ჯეროვანი გარანტიები. Ამიტომ არ თქვათ ესე, რომ საქართველოში ამ რეფორმის განხორციელებამდე თითქოს არაფერი არ არსებობს. Უზარმაზარი ეფექტი, დადებითი ეფექტი მოიტანა 4 ტალღამ რეფორმებში. Ახლაც, როდესაც საუბარია შემდგომ ნაბიჯების გადადგმაზე, აქ რა თქმა უნდა ევროპელი კოლეგებისთვის განსაკუთრებული ყურადღების საგანი გახლავთ ის ძალისხმევა, რომელსაც დებს ხელისუფლება სახელმწიფო საზოგადოდ ამ მიმართულებით, რასაც ქვია ამ 12 რეკომენდაციის განვითარება. Თორე რასაკვირველია, ყველა კარგად ხვდება, რომ ეს თითოეული ეს რეკომენდაცია გახლავთ სამომავლო განვითარების, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი პრიორიტეტები. ესეც არის. Არ შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაცა ეტაპზე, მაგალითად, გენდერული თანასწორობის მიმართულებით ამოწურული
გამოყენებული ასე ვთქვათ ყველა ამოცანა და აღარ არსებობს შემდგომში გადასადგმელი ნაბიჯები. იგივე შემიძლია ვთქვა ნებისმიერ, აი 12-თაგან ნებისმიერ პრიორიტეტთან მიმართებაში, ამიტომ გონია, რომ მაგალითად, როდესაც საუბრობდნენ ვთქვათ პერსონალური მონაცემების დაცვის მიმართულებით განმტკიცებაზე საქმიანობის, რასაკვირველია, ეს არის კიდევ შემდგომშიც გაგრძელებადი პროცესი, ამდრომდეც უზარმაზარი ნაბიჯები გადაიდგმა და მომავალშიც გაგრძელდება. ამიტომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ პროექტებთან დაკავშირებით, კი რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება, გვაქვს ამდრომდეც უწყვეტი წინსვლა, უწყვეტი პროგრესი და ეს გაგრძელდება რა თქმა უნდა საომალოდაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რომელიმე მიმართულებით, მაგალითად კანონპროექტის ბოლო მოსმენის გამართვის მოუსრებლობა არ გახდება რა თქმა უნდა წინაღობა საბოლოო ჯამში პოზიტიური გადაწყვეტილებების მიღებისთვის. ბატონო მიხელ, აუცილებლად მინდა გკითხოთ შეფასება იმ საკითხზე, რომლის გამოც მართველი გუნდიც და ოპოზიციის დიდი ნაწილი საქართველოს პრეზიდენტს აკრიტიკებენ. მან სალომე ზურაბიშვილმა არ შეუწყვიტა მოქალაქეობა ოთარ ფარცხალაძეს იუსტიციის სამინისტროს შესაბამის დეპარტამენტის დადებითი დასკვნის მიუხედავად. დღეს არჩილ თალაკვაძემ თქვა ესეთი რამ, რომ ფარცხალაძის შემთხვევა არის ამოწურულიო. მაინტერესებს თქვენი შეფასება, რამდენად ამოწურული არის ეს საკითხი და რას მიაწერთ, როგორ ხსნით თქვენ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას არ შეუწყვიტოს ოთარ ფარცხალაძეს მოქალაქეობა და გამოიყენოს ის ვადა, რომელიც მას აქვს განუნდებლად? მე ვფიქრობ, რომ არჩილმა აბსოლუტურად მართებული შეფასება გააკეთა. გახსოვთ თქვენ, რომ მოქალაქეობის საკითხთან დაკავშირებით, ფარცხალაძის მოქალაქეობასთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ სპეკულაციური განცხადებები გაკეთდა და დიდი ტალღა, ზვირთი შეიქმნა ხელისუფლების წინააღმდეგ ბრალდებებისა და გამოითქმებოდა ესეთი ვარაუდები, რომ აი ხელისუფლება ვერ გაწირავს ფარცხალაძეს, ხელისუფლება არ მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას, ისეთგან ვარაუდები გამოითქმებოდა და ამ ვარაუდებზე აყრდნობდნენ შემდეგ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულ განწყობებს და იარლიხებს, რაც ყველაზე მთავარია, რომ თითქოს და რაღაცა ასეა და ისეა და ასე შემდეგ. საქმე რაშია? გახსოვთ თქვენ, რომ პრეზიდენტმაც, რომელიც სამწუხაროდ უნისონში აღმოჩნდა ამ შემთხვევაში ოპოზიციურ ასეთ მავნებლურ საქმიანობასთან, სამწუხაროდ ჩემდა აი ესეთი ცოტა ნიშნის მოგებით ახსავსე განცხადება გააკეთა. გახსოვთ თქვენ, ფეისბუქზე განათავსა პოსტით, უსწორად მახსოვს ფეისბუქზე, სადაც დაწერა, რომ ველოდები სასწრაფოდ იუსტიციის სამინისტროსგან დასკვნას და მომენტალურად შეუწყვეტ მოქალაქეობას ფარცხალაძეს. მაპატიეთ, თუ ზუსტ ციტირებას ვერ ვაკეთებ, მაგრამ არსი ეს იყო და ნიშნის მოგების უზარმაზარი, ასე ვთქვათ, ტონი შეინიშნებოდა ამაში ყველაფერში, რომ თითქოს და აი ხელისუფლებას ახლა კრიტიკულად უნდა განვეწყოთ ხელისუფლების მიმართ, რომელიც ამას არ გააკეთებს, თორე რო გააკეთოს მომენტალურად მოქალაქეობა შეწყდებოდა. მთავარი ის არის, რომ დააჯერეს საზოგადოების ერთი ნაწილი, რომ ფარცხალაძის მოქალაქეობის საკითხი არის ასე ვთქვა დიდი რაღაცა პოლიტიკური მნიშვნელობის და მთავარი, რომ საჯილდაო ქმა და ლაკმუსის ქაღალდი ასე ვთქვა საქართველოს ხელისუფლების ორიენტაციის გასაზომად. და მოგვიანებით, როდესაც იუსტიციის სამინისტრომ უბრალოდ პროცედურული ნორმების დაცვით ეს გააკეთა, ეს გადაწყვეტილება, აღმოჩნდნენ ჩიხში. გამოდის, რომ მთელი ოპოზიცია, პრეზიდენტიც მათ შორის, რასაც ქადაგებდნენ და რასაც ეუბნებოდნენ საზოგადოებას, ის აღმოჩნდა აბსოლუტურად არასწორი. და ამიტომ რასაკვირველია, აღმოჩნდნენ ჩიხში. ეხლა ოპოზიციამ უბრალოდ აბსოლუტურად აი ადამიანური თვალსაზრისითაც ძალიან ცუდი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც გაწირა და შეატოვა ასე ვთქვათ პრეზიდენტს ყველა ეს გადაწყვეტილება, რომელიც მცდარად იყო მიღებული კი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს არის იმ ხაზის ნაწილი, რომელზედაც ადგა პრეზიდენტი სწორედ ოპოზიციასთან ერთად. და კი, რა თქმა უნდა, შემდეგ აბსოლუტურად ლოგიკიდან ამოვარდა, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ლოგიკა დაიკარგა ამ შემთხვევაში პრეზიდენტის გადაწყვეტილებაში, იმიტომ რომ თურმე არ აღმოჩნდა მართალი ის ბრალდებები, რომელსაც უყენებდნენ ხელისუფლებას. აბსოლუტურად მცდარი აღმოჩნდა, აი ყოველგვარ საფუძველს მოკლებული. ეხლა არავითარი ასე ვთქვათ შელამაზება ამ განცხადების და პოზიციის არ გამოვა და ახალი სიმძიმის ცენტრების გაჩენა ამ თემასთან დაკავშირებით. ფაქტი ის არის, რომ ხელისუფლებას რაც აბრალებდნენ, აღმოჩნდა ტყუილი. თუ არა და ამოვიღოთ აი რამდენიმე დღის წინ არის, ბატონო მიხელ, ოპოზიციის ერთი ბრალდება ამ შემთხვევაში ხელისუფლების მიმართ არის ის, რომ ისევე სწრაფად როგორც იმუშავა იუსტიციის სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს ამის გაკეთება შეეძლო 6 თვით ადრე, როდესაც მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ოთარ ფარცხალაძემ მიიღო რუსეთის მოქალაქეობა. ბრალდება არის ის, რომ ახლა როდესაც ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა ეს ადამიანი დაადანაშაულა რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში და სანქცია დაუწესა, საგამოძიებო უწყებები არ მუშაობენ ოპერატიულად.
Mi armin da vinme sahla șeurat scopa mi-o aheno romeli mi media sa șole basmitumete smagra marihol mi media sa șole biromel și scasuri informații ați mai da mai tizando basarit o scol mi da se drost alianz neliarom vinme smoshove absolutura seriozul atari cu asig gasuri romeli mi informații ro desat smitumete zvara udebzeam care mi-o hol mi aset ganshade obsta asișem de gezert. Meore mokala keobis sisem mi armsmenia n-am dulat mokala keobis schwakwekni mokala keobis mirebis șesahib გავრცელებული ინფორმაცია ფარცხალაძის შემთხვევაში და მესამე, როდესაც იუსტიციის სამინისტროს კონკრეტული ინფორმაცია აქვს, შეუძლებელია უბრალოდ ვინმე მე ხა სპეკულაციური ინტერპრეტაციები შესთავაზოს საზოგადოებას და თქვას, რომ ის გაექცევა ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღებას მოქალაქეობის შეწყვეტასთან დაკავშირებით. Ეს არ არის სწორი. Ეს ალბათ ხო ალბათ ის ოპოზიციონერები, რომლებიც აქ ესეთ დამაჯერებელი ტონით საუბრობენ იმაზე, რომ აი 6 თვით ადრეც უნდა მიიღო გადაწყვეტილება ვინმე სამ მოქალაქეობის შეწყვეტას asta n-a cauciulebit parțchalăzis mocala pe obaze. Nu bindaru a sătut cu zece metri criticul de targam voi cura budeș ce mi gândesc de ba amitom eu ați rot am opoziționere bis diletantism să amșem tchoși am să kit chici auche da obaze. Scuas nu la perus nu mi ați rot. Magram nu sam tu xarot chiri a xul mășem tchoar odisez diletantism smigma și de lebar agat concretul de cana picre bici costrom ise tachaton vitale ba piar strategia zgulis mo am șem tchoși rom tit costa xeli suplebistui xeli suplebistuis sacotiro tema sehebi. Ara peri saciotii ruamași, arari martivat dga, sakitxi mokalakeoba. Tu უცხო ქვეყნის სახელმწიფოს მოქალაქეობას იღებს ნებისმიერი სახელმწიფოსი საქართველოს მოქალაქე ეს წარმოადგენს რა თქმა უნდა საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტის საფუძველს გამონაკლისია როდესაც წინასწარ ნებართვა და თანხმობა ამასთან დაკავშირებით აქვს აღებული კონკრეტულ პიროვნებას რომელიც მოგვიანებით იცვლის მოქალაქეს Хор, пилат, რომ თქვათ, акат, андилетантизм, танкунг, сакме, аншек, небула, тарастун, пакте, бис, дама, хенджи, бис, мстелобас, народ, сац, ертмане, цадаребе, мокала, кеобис, шецкота, стандака, ушребу, сакет, хста, гамодзи, бис, сакет, хста, вадеб, сам, шем, тхуеш, ертмане, атолебе. Сакме, раши, яйци, мокала, кеобис, шецкота, айхуела, зе, марти, ватрум, тхват, там, окиде, булярис, холод, дам, холод, конкретули, сапузули, сарсебо, бис, тада, стулеба, зе, ромбелис, мартла, чейдзлеба, тухели, мигицудеба, сет, документебзе, чейдзлеба, ерт, саатияни, процедура, агмочиндес. Ახლა ვინმე მითხრას, რომ გამოძიება როგორ შეიძლება იყოს 1 საათიანი ისეთი მნიშვნელოვანი საქმისა, რაზედაც არის მოცემულ შემთხვევაში საუბარი. Ყველა კარგად ხვდება, რა თქმა უნდა, რომ ეს აბსოლუტურად არ შეიძლება ერთმანეთ შევადაროთ, უბრალოდ ვადების თვალსაზრისით, წარმოების ვადა მოქალაქეობასთან დაკავშირებით და წარმოების ვადა, რომელიც შესაძლოა გამოძიებას. Გამოძიება ნიშნავს იმას, რომ ესე იგი იმ დონეზე მკიცებულებები, მკიცებულებს იმ დონეზე მოუხარო თავი, რომ საკმარისი იყოს უდანაშაულო ის პრეზუმციის პირობებშიც კი რომ გამამტყუნებელი განაჩენი დადგეს სასამართლოში თუ ეს ვერ შეძელი ასეთ შემთხვევაში გამოძიება დასრულებულად ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება ამიტომ ყველამ კარგად გაითვალისწინოს ყველამ კარგად გაითვალისწინოს რაც არ უნდა ვინმე ეს პოლიტიკურად მიზანშეწონილად ან სასურველად ეჩვენებოდეს ეს არ გვაძლევს საფუძველს რა თქმა უნდა რომ კონსტიტუცია გადავდოთ გვერდზე და მაგალითად იმიტომ რომ დღეს ასე პოპულარულია და ასე მიგვაჩნია რომ უფრო კარგი იქნებოდა ვინმესთვის ემოცი ციურად ამიტომ მაგალითად თქვათ რომ არ ვიცი აი კონკრეტულ შემთხვევაზე თქვათ ფარცხალაძის შემთხვევაზე აღარ გავავრცელოთ საქართველოს კონსტიტუცია და თქვათ რომ მაგალითად უდანაშაულობის პრეზუმფცია ან სამართლიანი სასამართლოს უფლება არ ვრცელდება ასე არ გამოვა რა თქმა უნდა ყოველას გმართებს შევიკავოთ თავი ემოციური განცხადებებისგან და ვიყოთ გაცილებით მეტად ორიენტირებული მათ შორის სამართლებრივი ნორმების პატივისცემაზე თქვენ დიდი მადლობა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დეპუტატი მიხეილ სარჯულაძე პასუხობდა მოამბის შეკითხვებს